მოგესალმებით. ესე იგი, ამ ვიდეოში ამყავს ბული 1000-ზე კიდევ რაღაცა ცოტა დუელსაც ვთამაშობ. ახლა კი უყურეთ ვიდეოს. სოლოს ვთამაშობ. ესე იგი, წამოვიდი ბულით. შუაში აქ ბევრი ბუჩქი არის ძალიან და ადვილია აქ ბულის აკაჩვა. დამრჩა სულ რაღაც 4 თასი 1000 თასამდე და უეჭველი ავწევ ამ ვიდეოში. მაგრამ იმედია, ისეთი ბედი არ მაქვს, როგორც ყველას და 900 რაღაც თასზე რო არის, მერე 700-ზე რო ჩამოდის ხოლმე. იმედია, პირველივე ხელში ავწევ. ბულის საკაჩო დავიწყე გუშინ. 600 რაღაც თასზე მქონდა რა, მყავდა რა. ხო და ამოვიყვანე აქამდე. ოკ. აუ, ეს კოლტის სკინი ძალიან მაგარია. ოპა, გაჩერდა. მივხვდა, რომ აზრი აღარ ქონდა. რა, უკვე მალე, ძმა? სიო, 1000 თასია უკვე. შეგიძლიათ უკვე მომილოცოთ. და პრესტიჟ 1. მივიღეთ ტიტული ბულდოზერ. სუპერ, ის დროს მაგას ამბობს ხოლმე. ეს ეპიკის სკინი ძალიან მომწონს. ეგ არის და პრესტიჟ 1. ეგ არის. უკვე 16-17 პრესტიჟი მაქვს. აუ, აუ. რამდენი ბრაულერია. მოდით, ეხლა კომენტარებში დამიწერეთ, რომელი ბრაულერი ავქაჩო? გრომი თუ ლიონი? ეს ორი ბრაულერი, იმიტომ რომ ესენი მყავს ყველაზე მაღალ თასზე. ერთ-ერთი აირჩიეთ და შემდეგ ვიდეოში ამას ავწევთ. მაგრამ ესეთი პატარა რო არ გამოვიდეს ვიდეო, კი, რაღაცა მოგცა. ასიკრეტი. როგორც ხედავთ, სირიუს ხსნი, ძალიან ცოტა ბრაულერი მაკლია და უკვე ფეიმებზეც გადავალ. ესე იგი, შევიდეთ ჩვენ კლუბში. შევქმენი კლუბი VL ჯორჯია. შეგიძლიათ შემოხვიდეთ, ვინც 20,000 თასზე ხართ ან უფრო ზევით. მხოლოდ მე და ჩემი ძმა ვართ. 70,000 თასზე ვართ, როგორც ხედავთ. შემოდით და ერთად დავითამაშოთ ხოლმე მეგაპიგი ან რამე სხვები. ბოს ქროუს გამოვიდა? ეს მაგარი. მაპი როგორია? ჩვეულებრივია, არაფერი განსაკუთრებული. კაი. მოდი, ესეთი პატარა რო არ გამოვიდეს ვიდეო, დუელი ვითამაშოთ რამდენიმე ხელი. რა თქმა უნდა, შორსროლელებით, იმიტომ რომ გაშლილი მაპი არის აქ. ესე იგი, პირველი ბრაულერი რა დავაყენო? მოდი იყოს რიკო. აქ რეკორდებში რაღაცა მაქვს. აგე. ზენ დიდი არაფერი. აქედან, რა თქმა უნდა, არაფერი არ დავარდება. მოდი, პირველი რიკო იყოს, მეორე იყოს პენი, რატო არა, და მესამე მეისი. არა. მეისი არა. მეისი 1100-ზე მყავს. კაი. მენდი. დავიწყეთ. იმედი, ამ ხელსაც მოვიგებთ. ესე იგი, ბოტებმა მომკლეს და ამის გამო ამოვჭერი ის რამდენიმე თამაში და ეხლა უყურეთ მოგებას. დავიწყეთ. მედია არ მოკვდები, სამივე ბრაულერს არ მომიკლავს. კაი, ედგარი, ლუ და სპაიკი ყავს იმას. იმედია, რიკო, მარტო რიკოთი მოუგებ. ოპ, ოპ, არა, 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 აჩქარდა, აჩქარდა. მე მგონი აჩქარების გაჯეტი რაყა და გიარი აქ. და ეგ არის. რიკოთი მოვკალი, ედგარი, ეხლა დამრჩა ლუ და სპაიკი. ლუსთან უნდა ვიფრთხილო, ძალიან შორს ისვრის. ო, გავარტყი. არა? კაი. მიდი. ეგ არის. მეორე ბრაულერიც მოვკალი უკვე. ეხლა დარჩა სპაიკი. კაი. არა? ვა, ვა, რა მაგრა მოვარტყი. კაი, გავედით. თასები რატო არ მომიმატა? ეგ არის. 25 თასი. აქ თქვენთან ერთი ხელით არ და, მაგრამ ისე ცოტა კი არა, ბევრი ხელი მოვიგე. ასევე პაისის გაწევაც მინდა 100-ზე. მაშინ ეხლა ლიონი და გრომი კი არა, შეგიძლიათ პაირსიც მითხრათ ამ სამიდან რომელი ავიყვანო 1100-ზე. მაქსი ცოტა ნუბი ვარ, ვერ ვიგებ ხოლმე მაქსით. და ესე იგი, თასებს მარტივად ვიმატებ, 1000 თასი დღეს მიტო ავიმატე, რომ ნახეთ, ყველა ბრაულერი, ვინც 250-ზე ქვევით ყავდა, ავიყვანე 250-ზე. შემდეგ ვიდეოში შევეცდები, რა, შევეცდები კიდევ, რომ ვინც 200-500-ზე დაბლა მყავს, ავიყვანო 500-ზე და მერე 750-ზე და ბოლოს 1000-ზე და გავმაქსავ ბარემ აკაუნტს. 85 ბრაულერი მყავს, 16 ბრაულერი მაკლია. ძალიან მალე გავმაქსავ, მე მგონი, აკაუნტს, იმიტომ რომ ესეთი დიდი ისინი აღარავის აღარ უნდა. მარტო დრაკო და ქროუ დამრჩა ბრაულერები, ლეგენდარი ბრაულერები და ყველა ლეგენდარი მეყოლება. ერთი ეს სირიუსი არის პრობლემა, იმიტომ რომ 5500 კრედიტი უნდა და ვეღარ ხსნი მაგას. ესე იგი, ფეიმებზეც მალე გადავალ, მაგრამ ფეიმები რაში მჭირდება? ესე იგი, მეგაპიკში 2 კი არა და 4 ტოკენი მაქვს. შემდეგ არა 2. შემდეგ ვიდეოში ვითამაშებ ამ მეგაპიკს და ხო რა, უბრალოდ ვითამაშებ და ბოლოს მეგაპიკი რომ მორჩება უკვე და რომ მოგცემს აი ერთ დღეში და 19 საათში. რო გაიხსნება, შემდეგ გადავიღებ ვიდეოს ამაზეც და დავდებ YouTube-ზე. ახლა კი ნახვამდის.